procesebi dremde rats xteba tkueni shepaseba movisminot ai am procesebis ra ra aris es qualaperi rogor aghikvam tamas da rogoria tkueni shepaseba mogesalmebit khriste shegozios qelas ეხა ისეთი განწყობა მაქვს რა ოროსანი მოსწავლე გამოსთაზე რომ დასდაждდება და კითხვებზე პასუხი არ აქვს, იმიტომ რომ აქ თქვენს მიერ უამრავი კითხვა გაჟღერდა, რომელიც ჩვენი საზოგადოების წინაშე არის დასმული და აი ეხლა ეს კითხვები ჩემსკენ წამოვიდა ყველაფერი და მე კიდე პასუხი არაფერზე არ მაქვს. რამდენად კარგია ეხლა ეს ჩემთვის პასუხი მაქვს თუ არა მაქვს, ეგ ცალკე თემაა, მაგრამ ტელევიზია ასე თქვა, შეიძლება პირველში მე ზოგადი შეფასება მინდა თქვენი მოვისმინო აი ამ პროცესების, რასაც უყურებთ და უშვებთ. ზოგადი შეფასება მე გუშინას ვთქვი ტელევიზიაში, ეს ერთგვარი შოკია შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ სხვა რეალობაში გადავყავართ თუ ამ ყველაფერს ესე ავყვებით იმ რეალობაში, რომელიც რამდენიმე დღის წინ არ იყო, ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის ნაცნობი არ იყო და ეს ყველაფერი ძალიან ცუდია, შოკი, შოკის გამომწვევი არა მარტო ის ინფორმაციები, რაც მოდის არამეთის ლოგიკურად გაუმართავი თემები, რომელსაც ერთმანეთს ვერ ვაკავშირებთ, უამრავი კითხვები, პასუხგაუცემელი კითხვები, რომელსაც პასუხი მართლაც არ მაქვს და შეიძლება მხოლოდ იმას ჰქონდეს პასუხი, ვინც ამ საქმეში ძალიან ღრმად არის ჩართული. და ყველაზე მთავარი პრობლემა ჩემთვის, როგორც უბრალოდ ქრისტიანისათვის, ჩვენი ქვეყნის შვილისათვის და მე ვთვლი რომ პატრიოტი ვარ და მიყვარს ჩემი სამშობლო და რა თქმა უნდა როგორც სასულიერო პირისათვის, არის ის რომ ეს ყველაფერი რაც ხდება, ეს ყველაფერი რაც ხდება არ არის ეკლესია. ეს დაახლოებით იცით რას გავს? მარგალიტი როცა ჩავარდება ჭუჭყში, სიბინძურეში და ამოვიღებ და ვიტყვი რომ აი ეს ჭუჭყი რაც არის, რომელთაც მე ვხედავ ამ ყველაფერს, მაგრამ მარგალიტი შეიძლება არც კი ჩანდეს და მე ვიტყვი რომ აი ეს ყველაფერი არ არის მარგალიტი, მარგალიტი სადღაც შიგნით არის. და როცა მეკითხებიან ამ ჭუჭყს აქ რა უნდა, ნუ არ ვიცი, მაგრამ ერთი რამე უდავოა რომ უნდა გავრეცხოთ მარგალიტი და მარგალიტი უნდა დარჩეს და ჭუჭყი უნდა წავიდეს. ვის აწყობს ამ მარგალიტის დამალვა? რატომ სამამ შეკითხვას? მე მესმის რომ თქვენ ამ შემთხვევაში პოლიტიკურ განცხადებებს არ გააკეთებთ, მაგრამ აი ბოლო დღეების განმავლობაში ვისმეთ იქ ხელისუფლების მისამართით გაკეთებულ ბრალდებებს, რომ ეს ყველაფერი ხელისუფლებას აწყობს, საუბარი იყო ორ დაინტერესებულ ჯგუფზე, ამასთან დაკავშირებაც კითხავთ, რა თქმა უნდა, თუ კი გაქვთ ინფორმაცია. თქვენ თუ ფიქრობთ, რომ ეს სიტუაცია ვინმეს უნდა აწყობდეს კონკრეტულად? რომ აი ეს მარგალიტი დაიმალოს. აი მაგალითად აქ რომ ექიმი იყოს, ხო არ შეიძლება ეს სამედიცინო სფეროს გასცეს. მე ვარ მღვდელი და ამიტომ მე თქვათ, რა თქმა უნდა, მაქვს ჩემი პასუხები ამ თუნდაც ამ კითხვაზე, თქვათ ხელისუფლებასთან დაკავშირებით ითქვა, ხო? მე შემიძლია თქვა რომ რა უნდა აწყობდეს ხელისუფლებას, რა სულიერ თვალსაზრისით რო შევხედოთ, ხო, მე როგორც მღვდელმა თქვათ, თქვათ ადამიანი მოკითხა, მოდის ხელისუფლება, მოდი ასე თქვათ, იგავური სახე მოვიდა ჩემთან ხელისუფლება და მეკითხება, რა მაწყობს მე, რა მჭირდება მე, რა არის ჩემთვის სასარგებლო? მე მას ვეტყვი, რა არის მისთვის სასარგებლო ხელისუფლებისათვის, რომელიც თუ არის, მე გუშინაც ეს წყობით, თუ არის ჩვენი ხელისუფლება, თუ არის ჩვენი სახელმწიფოს ხელისუფლება. იმიტომ რომ შეიძლება იყოს ხელისუფლება და არ იყოს სახელმწიფოს ხელისუფლება, ხო? როგორც საბჭოთა კავშირის დროს ჩვენ ყავდა ხელისუფლება, როცა ვიყავით რესპუბლიკა და ეს არის, ხო, ჩვენი სამშობლოს ხელისუფლება ეს იყო. ასევე დღეს შეიძლება საიდანაც გინდა იმართებოდეს სიტყვაზე, ხო? თუ მაგრამ თუ ჩვენი ხელისუფლება დღეს არის ჩვენი სახელმწიფოს ხელისუფლება, მაშინ მას აუცილებლად თავისი ხელისუფლების თუნდაც გაძლიერებისათვის და თუ იმისათვის რომ ძლიერი სახელმწიფო იყოს მისი ხელისუფლების დროს, აუცილებლად ჭირდება ერთიანი მტკიცე, წმინდა და ღია გამჭვირვალე, მოდი ასე ვთქვათ, ეკლესია. იმიტომ რომ ასეთი ეკლესია ასრულებს აღშანებულ როლს საქართველოში, ჩვენ ზერში, სადაც უდიდესი უმრავლესობა არის მართლმადიდებელი და დომინანტია, ხო, მართლმადიდებლობა ჩვენს ქვეყანაში და ის არის უაღრესად ტოლერანტული მართლმადიდებლობა, ასევე სხვა სარწმუნოების ადამიანებისადმი, ის ზდის თავის წიაღში ზნეობრივ, სულიერ ზნეობრივ და პატრიოტ ადამიანებს და შესაბამისად ხელს უწყობს ასევე ერის კონსოლიდაციას, რატომ და არის უაღრესად პროგრესული მართლმადიდებლობა, ყოველთვის პროგრესულია დღეს, რაც არ უნდა ცდილობდნენ, თქვა ლიბერალები, ლიბერალები დაკნინებას ეკლესიის პროგრესულობისა, სინამდვილეში ესე არ არის და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ჯანმრთელი ეკლესიური ორგანიზმი უნდა აწყობდეს ხელისუფლებას და არავითარ შემთხვევაში არ უნდა აწყობდეს ხელისუფლებას
ის პროცესები რაც დღეს ეკლესიაში ჩვენ ხედავთ რომ მიდის. Și bătăne, tu când îți cîte trei unde ați obținut chiar și sucul băs, am asta dacă oșe bietai teologe biznațeli politicoși bizca să gebe ma tăvinti poziția, apt ambo bendrom, chiar și sucul băs am și am trei și ați obținut minci candidate icos mumavali patriarhi da crialurat xasus sau menținerul brzolamidis patriarhist axtistuis da, talian șorț au ida teologe biznațeli, trei de cei amazem știu obține rusul interes abzeti sa obraz da, imi zgamorom, magicșen bătșen amazet să odnă magui ne bietsa zogado bizcanț cob abzet serat cum unda bietsa obraz, imi zgamorom ეკლესია საპატრიარქოს ძალიან დიდი გავლენა აქვს, ძალიან პოზიტიური დამოკიდებულება და საზოგადოებაში ნდობით სარგებლობს. Სწორედ აქედან გამომდინარე ვარაუდობენ თეოლოგების და პოლიტიკოსების ნაწილი ვარაუდობს, რომ ამიტომაც შეიძლება აწყობდეს ისევ გავლენისთვის ხელისუფლებას აი ამ მიმართულებით ასეთი ნაბიჯები. Თქვენ გაქვთ ამასთან დაკავშირებით რაიმე დამატებით მოსაზრება, რადგან ინფორმაცია მოგაწონეს და შეიძლება თუ ხელისუფლება თვლის, რომ ეკლესია უბრალოდ რაღაცა ესეთი organizația, საკმაოდ გავლენიანი და ორგანიზაცია, თუ ეს ათეისტური შეხედულება აქვს ეკლესიაზე, მაშინ შეიძლება ხელისუფლება მესე იფიქროს, ეს მისი საქმეა, მაგრამ მე რამდენადაც ვიცი, თქვა ჩვენი უმაღლესი ხელისუფლება არის პრემიერ-მინისტრი, პრემიერ-მინისტრი არ არის უცხო ეკლესიისგან, მისთვის არ არის ქრისტიანული სწავლება უცხო და მან ძალიან კარგად იცის, რომ ეკლესია არ არის უბრალოდ ესეთი ადამიანური ორგანიზმი, მიუხედავად იმისა, რომ მას თავისი ადმინისტრაციული ერთეულია და ამიტომ თქვათ ეკლესიაში თუ ვინ იქნება პატრიარქი, ახლა მე როგორც მოწმინდე ვსაუბრობ, შეიძლება ვიღაცა ფიქრობდეს, თქვათ ვიღაცისთვის ეს გაუგებარი იყოს, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ ეკლესიაში პატრიარქი არის ის, ვინც უნდა იყოს და მომავალში იქნება ის, ვინც ასევე უნდა იყოს, იმიტომ რომ ამ პატივს თავი თვისით ვერავინ მიიღებს, ახლა სახარების ანი დაგელაპარაკეთ და პატრიარქი იქნება ის მომავალში, ვინც უნდა იყოს პატრიარქი, ამას ეს არის ღვთისგან გადაწყვეტილი და გადაწყდება და ადამიანური თქვათ გარეგანი ჩარევები ეს ერთ თითქოს რაღაც გარკვეულ როლს ასრულებს, ალბათ ასრულებს კიდევაც გარკვეულ როლს, მაგრამ საბოლოოდ მაინც ეს უფლისაგან იქნება. ამიტომ დღეს ვერავინ იტყვის თუ ვინ შეიძლება იყოს პატრიარქი მომავალი და თუ რაიმე მსგავსი ბრძოლა ხდება კულისებში, ჯერ ერთი ეს უბრალოდ უზნეობა, იმიტომ რომ არ შეიძლება ცოცხალი მამის პირობებში იფიქრო მამის ადგილზე და ეგ ერთი, მე რეგივე შეიძლება ასეთი ძველი ხალხური გამოთქმა, რომელიც მე მგონი ისო პატრიარქისაგან აგებული, რომ მწიფე პანტასტუმს ესურეს როდენო ჯოხსო და ყახეს მოხდობ, ყახეს ჩამო, არავინ არ იცის ხვალინდელი დღე როგორ შეიძლება მორწმუნე ადამიანი ესე ფიქრობდეს საერთოდ და მე ესე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ესეთი თქვათ მცდელობა ჩვენს ეკლესიაში რომ მოირგონ ისეთი პატრიარქი დასვას ვიღაცამ, რომელიც მას აწყობს და მე ეკლესია მოირგოს თავის გემოზე და თქვათ ეს უბრალოდ არ გამოვა და ამის კლასიკური მაგალითი არის ჩვენი ისტორია, სადაც თუ გადახედავენ ნახავენ, რომ ესე იოლად გასაკეთებელი საქმე უბრალოდ ვერ იქნება. ეს შემიძლია თქვა დანამდვილები და დანარჩენი, რა ვიცი, ეს თუ ეს ბრძოლები არის. Რაც შეეხება შიგნით, კიდევ ვიმეორებ, ხო, უბრალოდ გაუგებარია, ნუ მე მაგა ვერც ერთ სასულიერო პირს, იერარქს ვერ ვაკადრებ, ვერც შემ თავს ვერ ვაკადრებ და იმიტომ რომ ადამიანს რომ შეურაცხყოფა მიაყენო, შენ თავსაც უნდა აკადრო, ხო? ეს უღირსი საქციელი. ვერც ერთ ვერ ვაკადრებ, რომ დავადო ხელი და ვთქვა, რომ ეს ადამიანი იბრძვის ტახტისათვის, იმიტომ რომ ნუ ეს აბსურდია. მე ხო ამ შემთხვევაში ლაპარაკობ როგორც სასულიერო პირი. ეს არის სრული აბსურდი. ჩვენ ხო ეკლესიაში მოვდივართ უბრალო მორწმუნეები, მრევლის წევრები და მე ვიზდები და ხვდებით იერარქიაში, ხო? ეს სკოლა, ეკლესიის სკოლა, რომელიც მორწმუნეს ზრდის და მე იერარქიაშიც გადადის, ეს სკოლა არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ადამიანმა ესე იაზროვნოს. Вот ესე თუ იაზროვნე, ну როგორ უნდა იყოს ეს? როგორ უნდა იმსახურო ხთი? როგორ უნდა წირო საკურთხეველში? შეუძლებელი ხდება. გასაგებია, თქვენ, მამაო თეოდორე, თქვენ აღნიშნეთ, რომ არ ხართ დაუშვეთ ასე დეტალურად შეიძლება საკითხებს ჩახედული, მაგრამ რა ინფორმაცია გაქვთ თუნდაც აი ახლა რაზეც საუბრობთ, დაინტერესებულ ჯგუფებთან დაკავშირებით, აი კლანურ დაპირისპირებაზე ისაუბრეს, რომ ერთ მხარეს არის დაუშვეთ სახელისუფლო უფლებო მიმართულება, მეორე მხარეს პირიქით და მათ თავიანთი კანდიდატები ყავთ ჯგუფებია საპატრიარქოში და ასე შემდეგ და ეს არ დაწყებულა გუშინ და გუშინ წინ. აი თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? მე მესმის რომ თქვენ ბრძანეთ რომ არ ხართ ასე დეტალურად ჩახედული, მაგრამ აი ამ მოვლენებთან და პროცესებთან დაკავშირებით, რაზეც მიდის ეს ბოლო სამი დღე საუბარი, რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ? უი, შიდა დაპირისპირებას გულისხმობ, რომელიც გამოვიდა გარეთ ბოლო პერიოდია, უკვე ეს არ არის მხოლოდ ბოლო სამი დღის მოვლენა.
Iți trebuie să arăți că viața am șele bar, dai gerosul, am să te mepta în dacă șele, princip și informat. Ar mi-o hedau da pe respire, mi-o hedau ima să se rom aș carat cam ui cueta, ho, orim hare, da, și șele bagi de schvații cu asta, orim hare aș carat cam ui cueta. Anu mero arvici, esm hare, bida, esi maschia niște au s-o sibricuit momdis, da, ubrut. Rad gamoșta da, vina heda, rad s-ar gamoșe nila, memas arvedze, pse saba misat, rad omitor, ce mi interes, eclesia și tu advins me micnos, vincem, scoat, Bogat sau bahat de disituai. Chiar ați săc mi-a robas modist cu atese iți nu obse sarare. Scolă prin gamciuru alia. N-a xav ce mi-a interesat bis săcit sperorar. Ce mi-a interesat bis sperua mevedze bo Criste staner. Tu bătas xvas va ce nu ești gza. Magram rad ce e bam xare. Bse xare virat cona gam. Moi cu eta magram. Ari ertim xare romelis argam moi cu eta. Meim xare ze var zustat. Romelim xare argam moi cu eta. Ai de romelis xare ze me var. Meje certe me var Criste xare ze modist. Tu cu atare xare. Magram ari ertim xare romelis argam moi cu eta. Da tu Harază mi-a dat paraki, mi-a harază dat gebi, țarmo mi-a dat niapt cuat. Ai razgul, s-a trombelit țari, hreba, da neutral, ai romelit țari, ce s-a inarciut. Ai negat cuat, nu e așa, mult bolodinit cu scoarit, magram, mi-a scoarat, mi-a suit cu eha. Ai țarmo mi-a dat mohuci calbatoni, romelit cuat, aris plesi is ceuri, mistuis cuela episcoposi, cuela udeli, aris Christes, hate, barat, unda i osese, tor Christes, sahmis gam zele belia, cuela sa sluropiri. Da, are axare beli, maziare beli, da, nu ai se, da, uce, am ca la fel să ucurec. Ar mă gândi geniat, ra șoc și șele, ba, mă știu să sadă mie, ho? Da, ai sadă mie, de ghete da mie, de ghete da uri șele, ba, o să ghete da mie, ți-a liam be uri șele, ba, i hos. Me var ai am hares, romelis ai se gulda tot cu ucurec, am ca la fel. Argit, mreu ze ți-au ce bat, kit halt, ai am procese strâmb, va curde, pite să mi agu niște romari, ar fi hot bol, să mi trăsme ulna, mai am deci cu axos, rodsat să-i o sau bare romai, ragat să ne rețea patriarcoda, ne și de da pirs pire bazec vesmuda sau brebiu, magram ai garet gamu, gad muinat, slam cu alfermada, gahta sajaro. Picrops tu ara robis, ragat să ne rețea mimartul mi-am dat și din acest comentariu mă uismi niam temeze. Rom, este de ștabă de lebam, ceva rom, mimartulia sa patriarcos în am de cșete, va hoți el de bada discretația hteba. Tu ai hedau tu anu, este de ștabă de lebam, ceva tam colo. Sa patriarcos sa helis catehuar, așcarat min dinare, spactia, me ulis pop, im administrație ulier teuli, som, e sa așcar, e hlamaz, vine mizar mimartulia ta catehu, tu ese gamodi, sex pasagit, fia magram, ce tu sram nișnul babs, motivația sa am șemtrăvași, toro, he n-a copit ițnoba, n-a copit iar italian sudi, da, am azrazeni. Hoda, tu Adamian, es motivația arcunda mare, se ga movida, e hlama in cuca una daihios, da, n-a daihios, rahteba, mi toro, și nemesmis, o eclesia schvari, misi martvis administrațiului aparat, schvari, magram, es administrațiului aparat, mi mulia, tu ad eclesia zis, tasasmeli schvari, Adamian schvari, magram, tu tasasmeli moment, hoda, una gautu, mi da, ga vire, schvari, le poți ucali, tasasmeli tviaro, imotivitro, me hoes aravar, magram, tu davina herom, ეს ჩემი ქმედება, ესეთ ნაყოფს იღებს და ხდება შეურაცხყოფა ეკლესიის ადმინისტრაციული ერთეულის და შესაბამისად უკვე ხალხის თვალში ეკლესიისა უკან უნდა დავიხიო. Თუ ამ შემთხვევაში წარვიხვევ უკავ, ჩემი ეს უნებლი შეცდომა უკვე გადადის სერიოზულ დანაშაულში. ამიტომ ყველა ის ადამიანი, რომელიც დაინახავს, რომ მის ქმედებას რაღაც ცუდი მოყვა ეკლესიისათვის, ყველა უკან უნდა დაიხიოს და რაღაცნაირად ეცადოს ამ საქმის გამოსწორებას. გასაგებია, მამაოთედა, თქვენ იცნობდით პირადად გიორგი მამალაძეს? მისალმების დონეზე ვიცნობდით. ხა ბრძლები ჩვენ ერთ მისალმების დონეზე ვიცნობთ და მისალმე და სხვა ინფორმაცია მე მასზე არ მაქვს. კი ბატონო, გასაგებია, ეს არგუმენტები, რაზეც მე მესმის, რომ შეიცვალა პრინციპში ჯერ პირველ ეტაპზე აბსოლუტურად სხვა ინფორმაცია ჰქონდა პროკურატურისგან, შემდეგ აღმოჩნდა, რომ ბრალი საერთოდ არ აქვს იმ კუთხით წარდგენილი, რაზეც პროკურატურა მისაუბრა არციანდის თან, ანუ არ მქონდა ციანდი, ამასაც არ ადასტურებს გიორგი მამალაძე. თქვენ რა შთაბეჭდილება დაგჭირდათ, აი კონკრეტულად აი ამ საქმიდან, რამდენად დამაჯერებელი იყო პროკურატურის მიერ მოწოდებული ინფორმაცია? ესე იგი, რო თქვა, რომ პროკურატურას არ ენდობი, მაშინ ენდობი უფლებადამცველს. მაშინ უფლებადამცველს ატონავენდო. Rato ins sahurab, suplevat am celul, promet dobas, vider procuratura. Gesmit? Zalian tulie ha, poziții sunt dacera, imitor, ratko ne șeleba. Am tot un pact iram din ed arist cu un pisnama jurebeli. Am studia și ce-am pșelup, te zbolu trebuie am teme, zeta, aki homo sa zrebebi teologe bistrom, e sa arist pe roli șept hoa, adreci ho, uric listinați, o asetim stelu bebi, anu patriarchist, tu patriarch sa obrot muț, am listelu bebi, da se șem de tunca, ca mui cu etarom, gerti arz da sa hela procuratura, am vizei ho sa obarie, sunt roli sa miște robism, credem că am uit, dar un patriarchia se ne storem. Procuratura sa arz da usa hele bebi, magram ahla sa er tot, ibeton, ahla sa er tot, advocat imam canozat zi am bobstrom, șorina te truașu zei ho sa obarie. Am asta în dacă
დაკავშირებით რა ინფორმაცია გაქვთ? ბევრი შეკითხვა გაჩნდა მდივანი რეფერენტთან დაკავშირებითაც. თქვენ როგორ ფიქრობთ? აი თქვენ ისაუბრეთ, რომ ორი მხარეა ფაქტია გამოკვეთილიო აღნიშნეთ. ამ შემთხვევაში შორენა თეთრუაშვილი რომელიმე მხარეს მოიაზრება, როგორც ამას თეოლოგების ნაწილი ამბობს, თუ თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? ცალკე დამოუკიდებელი. არა, ტელევიზიიდან ჩანს, რომ ის ერთ მხარეს არის, თუმცა თვითონ ვერ ვიტყვით, რომ შორენა თქვა პირდაპირ ესე იმიტომ, რომ ის მას თავის პოზიცია არ გამოუკვეთია, შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ თქვა გუშინდელი თქვა ეპისკოპოსის საუბრის მერე ჩანს, რომ ის თქვა დივან რეფერენტი ერთ მხარეს არის, თვითონ ეპისკოპოსი და თქვა ამ შემთხვევაში მამა გიორგი მეორე მხარეს არის, მაგრამ თვითონ ადამიანს სანამ თვითონ არ უსაუბრია და პოზიცია არ გამოუკვეთავს, ძალიან რთულია ხო ამის შესახებ საუბარი. წესით წესით ესე არ არავინ არც მხარეზე არ უნდა იყოს, ყველა უნდა ვიყოთ ქრისტეს მხარეზე. და როგორც კი ეს დაპირისპირება ჩდება, იცით როგორ არის? როგორც კი ეს დაპირისპირება ჩდება პრინციპში, თუ პრინციპში უკვე ეკლესიას მე ვეღარ ხედავ, იმიტომ რომ ეკლესია ქრისტეს მისტიური სხეულია. როგორ შეიძლება ერთმა ხელმა მეორე ხელს უთხრას, რომ შენ აქ რა გინდაო და დაუწყოს ჩხუბი? ანუ გესმით, ეს აბსურდია. ჩვენ ყველა მიცის ეს ეკლესიაში ვინც არის, ყველა მიცის, რომ ეკლესია ადამიანად მოსული ღმერთის მისტიური სხეულის ნაწილია. არ შეიძლება სხეულის ერთი ნაწილი მეორეს ეჩხუბებოდეს. ჩვენ ერთ ქრისტეს სისხლდახლოს ვეზიარებით ბარძიმიდან. შესაბამისად, ნებისმიერი ცდელობა ვინმესი, რომ რაღაცა მხარეთ წარმოჩინდეს, უკვე სერიოზულ ზიანს აყენებს ეკლესიის ორგანოს, თვითონ ამ ადამიანს, რომელიც ამას აკეთებს. ამიტომ ეს პრობლემაა და ეხლა მე არ ვიცი, თუ ყველაფერი ისია, როგორც თქვათ, ითქვა რომ მოხდა დაპირისპირება, ხო, დივან რეფერენტთან, მაშინ რა ვიცი, ამდენი ხანის სადვიყავით? სადვიყავით ამდენი ხანი, იმიტომ რომ როგორ ეხლა აქ რეალური ძალაუფლება, მე გუშინას ეგ თქვი ხო, თუ არ მავიწყდება, იმიტომ რომ რეალური ძალაუფლება ხო არსებობს, რეალური ძალაუფლება თანამდებობის გარეშე. თქვა ამბობენ რუხი კარდინალი, კაცო ის კარდინალი იყო ესე რიშელიე იმაში სამუშკეტერში, ის რეალურად ძალაუფლების მქონე იყო, ხო, უმაღლესი პირი იყო სასულიერო სახელმწიფოში, ხო, ესეა. და როგორ შეიძლება მდივანი იყოს რეალური ძალაუფლების ქონა? მე ვერ ხვდები. და თუ ეს ესია, მაშინ 47 ეპისკოპოსი ყავს და მაშინ იმათი ბრალი უფრო ყოფილა. ანუ მე გესმით, მაგრამ ეს ხო კითხვებია, რომელზეც პასუხები, ესეთი როგორიც კითხვა, ისეთი აბსურდული პასუხია. აბა რა უნდა თქვა? ამიტომ არის რომ ჩემთვის ეს იმდენად უცხოა, იმიტომ რომ მე ეკლესიაში სხვა რამისთვის ვარ და როცა ესეთ რამს ვხედავ, მე ვდგავ ნაბიჯს უკან, იმიტომ რომ მე აქ არაფერი არ მსაქმება. მე საქმება იმდენად რამდენადაც ჩემია და მტკივა, მაგრამ არ მსაქმება იმდენად რამდენადაც მე იმ სიტუაციაში ვერ ვიქნები, ვერანაირად და უკან გადავდგავ ნაბიჯს, იმიტომ რომ თვითონ გაარკვიო რა პრობლემაც აქვს. გასაგებია, თქვენ საზოგადოება ახსენეთ და ოცნებად უნდა კითხოთ საზოგადოების საზოგადოებრივ განწყობებთან დაკავშირებითაც. აი თქვენ ნაწილობრივ აღნიშნათ, რომ ეს უარყოფითა დაისახება. ვიცით ჩვენ საზოგადოების დიდი ნაწილის განწყობა საპატრიარქოს მიმართ, ეკლესიის მიმართ, როდესაც აი ხედავ საზოგადოება ასეთ ფაქტებს იგებს, თან ამდენი შეკითხვა ჩნდება პასუხგაუცემელი და ბოლომდე ვერც ერკვევა რა ხდება. ეს რა გავლენას მოახდენს თქვენი აზრით საზოგადოებაზე? სახელმწიფოებრივი თვალსაზრისითაც და ჯერ სულიერი თვალსაზრისით ეს ძალიან დიდი ზიანის მომტანია. მე ეს რა თქვა, ეს იგავური სახე მოვიტანე მოხუცი ადამიანის, რომელიც თქვა ესე შეიძლება დაზარალდეს სულიერად, შეიძლება ასეთი განვავრცოთ და ამა შეიძლება გამოიწვიოს ნიჰილიზმი. ნიჰილიზმიდან შეიძლება გადავიდეთ ურწმუნოებაში და ურწმუნო ქართული საზოგადოება მაინდამაინც კარგი რამის შემოქმედი ვერ არის. ჩვენ გვახსოვს უახლოესი გასული საუკუნის დასაწყისი, სადაც ურწმუნო ქართველმა საზოგადოებამ რა მოიმოქმედა საკუთარ სამშობლოში. ეს ასე მარტო აქ არ მომხდარა, ეს მომხდარა რუსეთშიც, ეს მომხდარა იგივე საფრანგეთშიც, საშინელება შეიძლება მოხდეს. ამიტომ ეს ძალიან საშიში ფენომენია. არ შეიძლება ასეთი ნიჰილისტური სცენის შეხყარო ერს, თქვათ, და ჩვენ პირამიდ ვღალატობთ ჩვენს მოწოდებას უფალს და მე შესაბამისად ნაყოფსად მივიღეთ. ამიტომ მე სახელმწიფოს ძალიან არ შეიძლება, არ უნდა აწყობდეს ესეთი რამე. და შესაბამისად, როცა ჩვენ ისედაც ცოტანი ვართ, წარმოიდგინეთ, და ცოტანი და რაღაც განსაკუთრებული ხასიათის ხალხი ვართ, ხო? თავარი პრობლემა ჩვენი რა? რა არის ჩვენი პრობლემა სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით? ორი რაღაცა: სწორი ხედვა და ერთობის არ ქონა.
ერთობის არ ქონა. ჯერ სწორი ხედვა ვერ გაგვიგი არ არის, ყველა სხვადასხვა რამე გვესმის და ერთობაც გვიჭირს. ხო და თუ სულიერი რყევა მოხდა, ხო, ერში და სულიერი თვალსაზრისით ნიჰილისტური ეს განწყობები განვითარდა, კიდევ უფრო გაღმავდება ეს პროცესი. ამას დაემატება ჩვენი სიფისხე, ჩვენი აგრესიული ფონი, რაც ასევე ძლიერად ჩანს ჩვენს ერში. Da, și să vom istat uaresoba da uaresoba cava da. Acum când din are să facem tipul zalian zalian unde ați spus scolab tare să vedem tu cui iseti eclesia romelic ikne bertiani da ghia. Ai ghia o bari zalian niște lovani pentru sari arsi cristianobis. Mă e groasă la parocop ghia o bază eclesis ghia o bază. Თანამედროვე ლიბერალიზმს თუ ფსევდოლიბერალიზმს რაღა დაუძახო აღარ ვიცი კი არ უკრავ ტაშს და ან კვერს კი არ უკრავ არამედ მე გულისხმობ ამ შემთხვევაში რომ ეკლესიის არსი არის ღიაობა ღმერთი რომელიც არავის უხილავს გამოჩნდა ადამიანად და შესაბამისად დაფარული არ შეიძლება რამე რაიმე დაფარული ეკლესიაში არ შეიძლება რაიმე იყოს არ მომხრე არა ვარ ეს არის არსი სარწმუნოებრივი გესმით და თუ ეკლესია თავის თავში იკეტებოდა და თავის თავს არაჩვენებდა, იყო ისტორიაში ამის უამრავი მაგალითი, ეს მაშინ როდესაც საზოგადოება სახელმწიფო გარეთ ცხოვრება ეკლესიის იყო აშკარად მტრული, ეს იყო პირველი სამი საუკუნე რომის იმპერიაში, ეს იყო გასაბჭოების პერიოდი, ხო? თქვა, არსებობს ესეთი პერიოდები ეკლესია. დღეს ამის საჭიროება რომ ეკლესია თქვა კატაკომბებში ჩაიმალოს, ამის საჭიროება არ არის. პირიქით, ჩვენ დასამალი არაფერი არ გვაქვს. Და სხვათაშორის არ მოგვაქვს დასამალი ისიც თუ ეკლესია თავის მოდი ასე ვთქვათ ბიზნეს აწარმოებს, იმიტომ რომ ეს არ არის არც მორალურად არც სულიერად გაუმართლებელი რამ, იმიტომ რომ ეკლესიას მატერიალური არსებობა ჭირდება და თუ მას ოფიციალურად კანონის ფარგლებში ეკლესია რაიმე ქონებას ფლობს, ეს არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. გესმით? არანაირ პრობლემას. ამიტომ აქაც ამ ხრივაც დასამალი არაფერი. Საკეთებს ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და მადლობა რომ ჩვენი სტუმარი იყავით, მამა თეოდორე გიგნაძე იყო ჩვენი სტუმარი, რომელსაც ვემშვიდობებით და